აუ, გაუმარჯოს მეორე ხალხო, გამდივარ, ეს გაქცევა, გასვლა არ არის, ეს არის, რავი, გადაქცევა. 10 აკლია. წუთში უნდა ჩავიდე. ყველა ვარიანტში. თვალი გაგიწმინდეთ. ჩემი კუდა. წავედით. ხო ყველაფერი შეკრული მაქვს ხალხნო. ეს ფეხსაც ფეხი ფეხზე დავიდე თუ რა არის ეს. აიდე და აი მე რო იცოდეთ რა მიდევ აქ. მე რო შავი ჩათით უნდა წამოსულიყავი, მაგრამ ლობიო მიდევ. და ისეთი ცხელია ხალხნო, რომ აი ბრმა ნაწლავი რომ გამithბა. ისა. მოიცა აბა ხო რა მოყირავთ. ისეთი ქაფქაფი ჩავასხი, რომ იმედია მე ის ჩანთით არ მივიტან ამ ოღრილს. აი აქ. წესით იქიდან უნდა ჩამოიაროს მარშრუტკა. მაგრამ არ ჩამოივლეს. იმიტომ რომ ეს ამხელა ლოდები დევს. სამაგეროდ არავინ შეგვაწუხებს გზაზე. მანქანა. გამცხა ხალხნო, მე არ ვიცი. ჰო. თვალში ლობიო მაქვს თუ რა არის? ერთი წამი. შიგნიდან ყოფილა გასაწმენი. აი ეს სათვალე იგივე ზომაა, რაც ის მეორე მიკეთია ხოლმე, მაგრამ ეს რო შავდება მზეზე, თვალებს არ მღლის და არ მიღლის და არ მტკენს. ხოლო ის მეორე ეგრევე თვალში შედის მზე და ძალიან მაწუხებს ხოლმე. როდის დააგებენ აქ? მერე ვიყიდოთ ველოსიპედი და იმით ვიაროთ. არა რა, რა მეხანია მინდა. და რა პრობლემა, არც არაფერი. ხო ყველაფერი მაცვია ხალხნო ის. იმედია ლობიო მოხარშულია. თუ არა და რა პრობლემა? მე მგონი გავთიშე. კი, გავთიშე. გავთიშე, გავთიშე. გავიქცეთ ეხლა. რომელი საათია? 5 აკლია, შანსი არ არის 5 წუთში ვერ წავალ. მე მივარ. მიკვირს ეს თმა არ მეშვირება. აი მე ლობიო ჭანჭყარებს. ინტერნეტი გაითიშა, ანუ ვიდეო ვერ ავტვირთი. ინტერნეტი არ არის. უბრალოდ ინტერნეტი არის. მოიცა როგორ დაკავშირებულია, მაგრამ ინტერნეტი არ არისო, რაღაცა ის არის წითელი ანთია იმ მოდემზე. შეტყობინებაც არ მოგვსვლია. და ეხა იქ ავტვირთავ, თუ საერთო გათიშვა არ არის. აი თუ საერთო გათიშვა მერე დაგვერხება, იმიტომ რომ ნინოსთან უნდა დამერეკა ტორტის შესახებ. და აი მან დამერხება. ამხელა კატოკი მიდის. მე თუ რა მაგარი ამინდებია, ნოემბერი მიყვარს ესეთი ამინდებით, ვგიჟდები ნოემბერზე. აი სექტემბრიდან მიყვარს, ხო მიყვარს ეს პერიოდი, მაგრამ ოქტომბერი-ნოემბერი ყველაზე მაგარი არის. ოღონდ ესეთი ამინდი თუ აქვთ, თორე ქარი, ჰაი, ჰუი არა. დავიღალე ხალხო. ჩაკეტილი რო არ ყოფილიყო გზა, მეცოდინებოდა მარშრუტკის განრიგი და გავყვებოდი იმას. მაგრამ რა ვუყოთ. 10 წუთი დამაგვიანდება რა. ჩამოვალ ეხლა. რა მაგრაა დატკეპნილი. ოღონდ აქ გზას დააგებენ თუ არა. აი ისინიც უნდა გააკეთონ ბუგაროკები, თორე აქ აიხვევენ ერთმანეთს. რალს და რბოლას მოაწყობს ხალხი. აჰა, მოვედი, სადა ხართ? სადა ხართ? 4 წუთი დავიგვიანე. ოღონდ იმიტომ იცი რატომ მოვედი სწრაფად? ჩემმა ბიძაშვილმა ჩამომიყვანა მანქანით. გავაბირზავოთ კანტორაში, კი არა და ხო, ამას ერქვა ადრე კანტორა. აქ ვთამაშობდით ხოლმე ღამე დამალობას. ეს ხო ჩემი უბანია და კარგად ვერთობოდით ხოლმე მოკლედ. ასე დავდებ და ვიჭორაოთ სანამ მოვლე.. ჩვენი რაც წყნარად ჩამოვიარე ის გზა. საჩივარი უნდა ნინო თუ მიყურებ ეხლა საჩივარს ვწერ ეხლა და განახებ რომელი საათია. 6:50-ის, მე ვარ ადგილზე, მაგრამ ისინი არ არიან. გაყარე ყველა. ხო, და აქამდე რომ დამეტოვა ის ლობიო. ხო მოიხარშებოდა. ჩემ და ბედად დამხვდა ჩემი ბიძაშვილი ბაღთან და სკოლაში მიდივარ, წაგაპროწიალოო და ჩამომიყვანა გოგო, თორე ეხლა და სადღაც ეკლესიასთან უნდა ვიყო. მაგრამ მოვიდოდი მე. დღეს დასვენების დღე ხო არ არის და არ ვიცი. აბა მოდიან. შემომაღამდა ვაიმე არაფერი ჩანს ხალხნო პუდრიანი და კრახმალიანია სულ. ეხა იონე შევხვდები აქ და მიდივარ სახლში. 8 დაიწყო, რამდენიმე წუთია 8-ის. ძალიან მაგარი მუშაობა იყო, აი ტორტი ტორტზე, ტორტი ტორტზე. სურათები მაქვს და მერე იმას ვიზავ, დავდებ ვიდეოს ბოლოს. თან ახალი ის არის აპლიკაცია, რომელიც ანიმაციას აკეთებს სურათების და მაგით გავაკეთებ, ძალიან საყვარლობაა. იოანეც მოდის ფურცლით. აი ახალი ასფალტი დააგეს. გავიაროთ ეხა დავტესტოთ ფეხით. აბა. დაჟე პირველად გავაკეთე, ეს არავის არ გაუკეთებია. ხო არის გაჭრა ეს რა? ხო. აუ როგორ მიყვარდა ემაგების ხატი. წინ ხელის გაჭრა რა. გპ-ის ქონია თურმე. ასე უკვე მარიცვდა რა და ეხლა თვითონაც ეხლა სწავლობს. აა ახალი ისა აქვს? თუ გამოპრუტუნებული ვარ. იმიტომ რომ გამოპრუტუნდი. მე ებელოდა ვაიმე. აუ რა მაგარი შეგრძნება იყო. ძველ ოთახს ველოდე, ანუ სულ ამომვარდა გონებიდან რომ ესეთში შემოვიდოდი. დღეს ეს ტელეფონი გამოვიყენე, რადგან ნინო თურქეთში არის, ამით ვიღებდი სურათებს და ამით ვუგზავნიდი და არის კრახმალიან ყველაფრიანი. ხა გავწმე და გავასუფთავებ. ხახვი დავჭერი დაბლა ბიჭებს უნდოდათ და აუ რა მწარე იყო, თვალები ამეხა. მოკლედ დღეს კაი მუშაობ. ხვალე ვისვენებ. წესით ვმუშაობდი, მაგრამ ხვალე ვისვენებ. სავარაუდოდ ესეთი გრაფიკი მექნება ალბათ რა, როცა ტორტი იქნება, ალბათ მაშინ ვიქნები. ხო და ხვალე საერთოდ არაფერი არ არის. ხო და ეხლა მე არ ვიცი. ყავაც არ მინდა. რას ვიზავ არ ვიცი, მაგრამ პირველი რაც ვიცი, რომ გამოვიცვალო. ამოვიქაქანო და ვიდეოს ბოლოს განახებთ რა გავაკეთე. აუ, მშვენივრად ამოვიარეთ ახალ ასფალტზე, მშვენივრად დაგებულა, ნახევარი გზა მაინც კარგად ვიარეთ. კაი იყო. სასიამოვნოა. ხო, რაც შეეხება იმ ყვავილს, ეს ადგილი ძალიან მოეწონა. ოღონდ მართლა, ნახე რა საყვარელი გახდა. ისიც იქ მიდგა. დაგემშვიდობებით ახლა მომავალ ვიდეომდე. აბა ჰე და აბა ჰო. მაგრად იყავით. ხვალ ყავაზე ჩაუსხდეთ. თუ არ წავედი, ნახოთ. ეხლა კი დაგიტოვებთ დღევანდელ ჩემ ნამუშევრებს..